და სახლში იმეცადინებთ. აი ვაკეთებ ეხლა ყუთს, დამელოდეთ. ესე იგი დღეს ეხლა უნდა ვისწავლოთ ნაგვის ყუთის გაკეთება. ნაგვის ყუთი? ჰა, რომელსაც გამოვიყენებთ ხელოვნების გაკვეთილზე, სახლში შეგიძლია ეს მოიხმაროთ და როდესაც ფანქარს გათბობთ, ჩაიყრება იქ. ეს ასე ეგრეთ წოდებული ნაგავი. ამისათვის გვჭირდება ესეთი ფურცელი. ცოტა მყარი რო იყოს, ეხლა გაჩუმდით, თორე ჩემი ხმა აღარ იქნება კარგად. ცოტა მყარი ქაღალდი რო იყოს, უკეთესია, ვიდრე თხელი. ყუთიც მყარი იქნება. საბოლოო ჯამში ესეთი ყუთი გაკეთდება. რომელიც მერე იქეცება ისე, რომ შეგიძლია წიგნში ჩადო და ასე გქონდეს ხოლმე, დაგჭირდება და გახსნი. ეხლა მოდი ლაზარე ახლოს მარტო ხელები რო ჩანდეს, ისე დაიჭირე, ესე ზევით აწიე, აი ესე. აი ესე. ხო. გადავკეცოთ, აი ზუსტად სამ ტოლ ნაწილად გადავკეცავთ ესე, ისე რომ კიდეები ერთმანეთს ემთხვეოდეს. სახე არ არის აუცილებელი, ხელები ჩანდეს. შემდეგ პირველი ზედა ფრთა გადავკეცოთ ესე, რომ აი ეს კარგად დაემთხვეს. ქვემოდან გამოვაზვრინოთ მეორე ფრთა, ესეც ესე გადავკეცოთ. შემდეგ კუთხეები უნდა გადავკეცოთ ერთი წუთი, ისევ ამას გავშლით, ეს ხაზი უნდა ეტყობოდეს. აი ეს კარგად შეგიძლია ესე ერთი წუთი დავამუშაოთ ესე, სახე არ მინდა ხელები ჩანდეს ლაზარე. ისევ გავშლით, ეს ხაზი გვჭირდება და იმიტომ და გადავკეცავთ ზუსტად სიზუსტე უნდა დავიცვათ, ხაზებს დავამთხვევთ, მეორესაც გადავკეცავთ ესე, დავამთხვევთ ხაზებს. ახლა მეორე მხრიდან. წყნარად. აი ასე ისე შეგვიძლია ფრჩხილი გავუსვათ, შეგვიძლია სახაზავი, მაგრამ მე მგონი აი ეს ფანქარი და პასტა უფრო ადვილად დასაჭერია ხელში. ამას უკვე მოკეცილი რო აქვს კუთხეები, ისევ უკან გავაბრუნებთ. ეხლა ამას გადმოვშლით ისევ. უცანცარებთ რა ზოგიერთები. ამასაც ესე გადმოვკეცავთ. ამასაც ესე გადმოვკეცავთ მეორე მხარეს. დავამუშავოთ კარგად რომ გატყდეს. ძალიან ადვილია. ჩურჩულით ილაპარაკეთ. აჰა, ესეც ესე გადმოვკეცეთ, ესეც ესე. ეხლა ეს დავაბრუნოთ უკან და მივიღეთ ესეთი რამ. აი ეხლა კუთხეებში, აი სადაც, აი აქ და აქ, სადაც ითხოვს, ესე გადმოვტეხოთ, გადმოვკეცოთ, ესე კარგად გავტეხოთ, ასე ვთქვათ, ნაჭერი ქაღალდი უფრო სწორედ, გავშალოთ. და აი ეს შეგვიძლია გავხსნათ და ეს კუთხეებიც კარგად ხელით ავკეცოთ. კარგად შეგვიძლია ესე ჩავკეცოთ, რომ ყუთი კარგად ფორმა კარგი მიიღოს და კარგად გადაიქცეს. აი ესე ჩვენი ნაგვის ყუთი. მერე შეგვიძლია ავიღოთ და ფანქარი ესე აქ გავფაროთ. გადაიყრება ნაგვის ვედროში ესა, ეს ისევ შეგიძლიათ ესე ჩაკეცოთ და ჩადოთ წიგნში ან სადმე და შეინახოთ და გქონდეთ ყოველთვის თან. აი ეს არის ჩვენი ნაგვის ყუთი. ნაძვის? გავთიშოთ.